Partiya tavis upali sakartvelos imeretis organizatsiis khemzvanelma Gogitsulayam dges Kutaisshi Asatianis kuchaze aktsia performansi gamarta. Gogitsulayam Asatianis kuchaze arsebul 40-dan ankesit tevzia moiqvana. Man aghnishnuli aktsiit khalakshi moutsesrigebeli gzebi gaaprotesta. Minda madlova gadaukhado merias da saertot tvlianat khelisublebas zrunaven adamianebze ai aseti auzebi. Titvis qela ubanshi moatsqven erti sapichia goraze tsqali ver sheakaven da Ağmaya beniyam hepsi. Ruh iknemez Ali İkaz daha kupon. Daha şenin tevzi gamodiz. Mosakla oba, tevza ol, ziçez. Uğmesi madloba. Selizat zemeti ya. Aktova ne buluyam. Skole bir mitakale tadiz. Sigarus vermalas mosakhleoba. Nu esa bedlieroba. Asatianis kuchis mkvedri Goderdzi Gokhadze aghnishnobs rom gadaadgileba titkmis sheutslebelia. Erti tselizadia, ver davdivar transportit, ver mozdravot, mankanevi kuchdeba da vart ase gousadvidgomarovash, tselizadze meti. Terkalakshi marto aghara, asatebi. Manamde da tsigo aseti dgomarovo, mara akhla tlati tselizadia, tlati aseti dgomarovo. Sheidleba tselizadie 300 metro da 500 metris gaketeba tselizadi igos, khotso. Asatianis kuchaze ის მილების სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდა. აცხადებს საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის ქუთაისის სერვის ცენტრის დირექტორი ირაკლი ტურძელაძე. მისი თქმით, გზის დაგება სანიახვრე სისტემების გაკეთების შემდეგ დაიწყება. სამუშაოები ასათიანის ქუჩაზე დამთავრებულია, გაუქმდა ის ძველი მილი. ეხლა სამუშაოები სხვა უწყებების არის. ჩვენ რაც თავს ეხებოდა, დამთავრებულია. სანიახვრე სისტემების რეაბილიტაციას ქუთაისში სპეციალური სერვისები ახორციელებს. სპეციალური სერვისები დირექტორის მოადგილე არჩილ ჭავჭანიძე აცხადებს, რომ სანიახვრე სისტემების 40% დასრულებულია, თუმცა სამუშაოებს უამინდობა აფერხებს. 40% შესრულებული არის ამ წუთში, მაგრამ სამუშაოები შეჩერდა უამინდობის გამო. მოგესალმებით, რომ ქუთაისში ძალიან დიდი თოვლი იყო და ამიტომ მოხდა შეჩერება სამუშაოების. როგორც კი ამედის გამოსწორდება ქალაქში, ჩვენ გაგვაჩნია სათანადო რესურსები, შეძენილი გვაქვს მასალები და ასე ვთქვათ, ამედის გამოსწორების თანავე ჩვენ დავიწყეთ სამუშაოებს და ალბათ სადღაც 3 კვირის განმავლობაში დაახლოებით ესე თუ კი ამიტომ შეგვიწყოს ხელს ეს სამუშაოები დასრულებული იქნება. თუ როდის დასრულდება ასათიანის ქუჩის სრული რეაბილიტაცია, ზუსტი თარიღი ჯერ კიდევ უცნობი რჩება.